გავშევოთ. თქვენ მოხვდით ჩვენ არხზე. დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს, უნდა განახოთ ჩემი სკოლის ნიუთები, რაც ვიყიდე. ეს არის რვეულიზე დასაკრობი გასაფორმებელი სკოჩი. ახლა დაგაჩვენებთ. აი ესეთ წითელი ფერისაა და აქ თეთრი ზოლები. სადაც ყარფურში ისე რომ მაგა ძალიან კარგი რაღაცები და დღე არის მაკლატელი, ჩვეულებრივი პლასმასისა. ეს ჭრის მარტო ფერად ფუძლებს. ეს ვიყიდეთ კარფურში, ხო? კარფურში ვიყიდეთ. ახლა დაგაჩვენებთ. აი ესეთი. ვიყიდეთ პასტა, ეს არის შვიდფერიანი კალამი, ფერად-ფერადი. ეს ვიყიდეთ ბიბლუსში. აი ესეთია, აი აქვს შავი ფერი, ცისფერი, წითელი, სტაფილოსფერი, მწვანე, იასამისფერი. შემდეგი ვიყიდეთ ბიბლუსში. ძალიან კარგი პასტაა, ძალიან კარგად წითლად წერს. ვიყიდეთ სათლელი, ჩვეულებრივი სათლელია. აქვს ერთი განყოფილება და კარგად ითლება. ვიყიდეთ ეს ბიბლუსში, ხო? ვიყიდეთ წეპო, ორი წეპო ვიყიდეთ. ეს არის დიდი. დიდი თხევადი არ არის. ეს არის ჩვეულებრივია. ჩვეულებრივი. ეს ჩვეულებრივია, ოღონდ ეს არის პატარა. ხო. შემდეგ ვიყიდეთ ბლოკნოტი. ბლოკნოტი ჩვეულებრივი ბლოკნოტი, ოღონდ აქვს ძალიან გამჭვირვალე გადასაკრავი. ეს პენალი ვიყიდე გოგორში, ოღონდ ბიბლუსში. აი აქ მიდევს კალმები, აქ მიდევს ბლოკნოტი, სათლელი. აი აქ უდევს მარის ფანქრები, პასტა, ფანქარი, სახაზავი, სათლელი და ბლოკნოტი. ჩემია პირადული. რა არის პირადული? ჩემი ბლოკნოტია. ვინ აქვს ორი განყოფილება, შემდეგ გვერდზე არის ჩვეულებრივი ფანქრები. შემდეგ ვიყიდეთ გადასაკრავები. ეს არის ელზა და ანას. ორივე არის ერთფერი, ოღონდ ეს არის ვარდისფერი, ეს არის ცისფერი. ეს არის რვეული მოანას. ეს არის ჩვეულებრივი ძაღლის რვეული, ორი არის მოანას რვეული მაქვს. არის ცალხაზიანი და არის 40 ფურცლიანი. მეორე არის მეორე, ეს არის ქართულის რვეული 40 ფურცლიანი. ძალიან კარგია. აი ეს არის მათემატიკის ეს არის მათემატიკის რვეული, ესეთი სახატია, ნახატი, ნაყინი ახატია და აქეთიც ახატია ნაყინი. ეს არის 48 ფურცლიანი. ესეთი ვიდეო გამოგვივიდა ჩვენ. თუ მოგეწონათ დაგვილაიქეთ და გამაგვიწერეთ ეს არხი.